შვეიცარია ში ბაზელ შტატის კანტონის მშენებლობისა და ტრანსპორტის დეპარტამენტი ქალაქის მასშტაბით შენობების სახურავების გამწვანებას ერთგვარ მოზაიკას უწოდებს. ციურიხის უნივერსიტეტის ურბანული ეკოლოგიის მკვლევართა ჯგუფის ხელმძღვანელი შტეფან ბრენაიზენი აცხადებს, რომ ზაფხულის სიცხის შეკავების გარდა მას კიდევ უამრავი დადებითი მხარე აქვს. Კლიმატთან ადაპტაციის საკითხს სულ უფრო მეტი მნიშვნელობა ენიჭება. Შეიძლება ითქვას, რომ მწვანე საფარი სახურავზე ერთგვარი ხურუბლის ფუნქციას ასრულებს. Ის სინესტეს გამოყოფს, ამიტომ მას როგორც შენობისთვის, ისე მთელი ქალაქისთვის გამაგრილებელი ეფექტი აქვს. Ბრენაიზენი ორქიდეების კვლევებშია ჩართული. Ამ ორქიდეებს ასეთი ეგრეთ წოდებული მწვანე სახურავისთვის იყენებენ. Როგორც მეცნიერი აღნიშნავს, ქალაქში საკმარისი ადგილებია ასეთი მცენარეებისთვის. Ჩვენი დაკვირვებით ბაზელში უამრავი ადგილია, რომლებსაც ხშირად არ იყენებენ. Ჩვენ დავამტკიცეთ, რომ ამ სახით უფრო მეტი მწვანე საფარის შექმნაა შესაძლებელი. Ეს ასევე მშენებლობის კანონშიც გაიწერა მომდევნო 20 წლის განმავლობაში, რაც იმას ნიშნავს, რომ თუ შენობას მტკელი სახურავი აქვს, მასზე სავალდებულოა გამწვანების გაკეთება. Ციფრებზე თუ ვისაუბრებთ, ამ დროისთვის ქალაქში დაახლოებით 4000 გამწვანებული სახურავია. Წამოწყების საფუძველი 1995 წელს ევროპის ბუნების დაცვის წელი გახდა. Დღეს კი ბაზელში ყველაზე მეტი გამწვანებული სახურავია მსოფლიოს მასშტაბით.